ნათქვამი, რომ ვინმეს თუ სურს პროვოკაციის გაკეთება, ელემენტარული არის ღმერთმა არქნას, ვინმე რამე რომ მოუწყოს რუსთავი ორს, საქართველოში მოხდება რევოლუცია, რომ ეს ძალიან ცხადი არის. ესე რომ შედეგი რომ გამოვიდოდა ათეულობით ათასი ადამიანი ქუჩაში, იყო სრულიად ნათელი და მე ყოველგვარი ტრაბახის გარეშე ამ თემასაც არ მიყვარს მაინდამაინც საუბარი და ხშირად არ ვსაუბრობ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ მე მიმაჩნია, რომ მე 1 ნოემბერს რომ არ გამეკეთებინა მისთვის აბსოლუტურად მოულოდნელი და დაუგეგმავი მისი მხრიდან განცხადება გადადგომის შესახებ და ესეთი ზეწოლა არ მომეხდინა მაზე, რომ მას გადაეყენებინა მთელი მთავრობა და პირველ ყოვლისა ის პიროვნებები, ვისაც საზოგადოება დამნაშავედ თვლიდა ამ რუსთავი ორის სიტუაციაში, მაშინ ხელისუფლება მისი ხელმძღვანელობით მიდიოდა ნამდვილად აი ძალიან მძიმე სცენარზე და თითქმის დარწმუნებული ვარ, ეს იქნებოდა ახალი სისხლისღვრის სცენარი, როდესაც გამოცხადდებოდა, რომ აი ჟვანია და ვიღაცები აპირებდნენ გადატრიალებას და ეს სხვათ შორის ინერციით ამას მერე იძახთა კიდევაც პირველი არხი, რომელმაც ვერ მოასწრო გადახარშვა, რომ ჩემი გადადგომით ეს მთელი სქემა ამოუტრიალე ამათ თავდაყირა. პრეზიდენტის გუშინდელი განცხადების შემდეგ, მას შემდეგ რაც მან ძალიან გამჭვირვალედ გააკეთა ესეთი მინიშნებები, რომ კი ბატონო, აი თუ არის ეს მიტინგები მე წავალ და ჟვანია დარჩება, ჟვანია დააკომპლექტებს მთავრობას და სხვა და სხვა. ამიტომ მე აუცილებლად ვთვლი, რომ გავაკეთო განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მე გადავდგები ჩემი თანამდებობიდან. მაგრამ მე გადავდგები მხოლოდ მას შემდეგ, რაც იქნება სრული გარანტია იმისა, რომ აი ამ ბავშვებს არ დაემუქრება არანაირი საფრთხე. მე გადავდგები მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც ვიქნები დარწმუნებული, რომ ვერავინ ვეღარ დაუქნევს თიც დამოუკიდებელ ტელეკომპანიებს. ამიტომ მე მინდა განვაცხადო თქვენს წინაშე, რომ ჩემი განცხადება გადადგომის შესახებ შევა ძალაში ავტომატურად მას შემდეგ, რაც დატოვებს თავის პოსტს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი. მე რატომ მივიღე მაშინ გადაწყვეტილება გადადგომაზე? არ დამავიწყდება, 11 საათზე დავნიშნე პარლამენტის ბიუროს ხდომა, მოვიწვიეთ მეორე დღისთვის რიგარეშე სესია და ვიხილავდით სადღაც ღამის 1 საათამდე, ესე იგი რა როგორი პოზიცია ექნებოდა პარლამენტს და საკმაოდ სოლიდარული იყო ყველა ფრაქცია, როგორ გამოვიდოდით და სხვა. და რო შევედი, დავბრუნდი ჩემს კაბინეტში, ჩემმა თანაშემწემმა მითხრეს, რომ აი იყო შევარნაძე, გამოვიდა ღამე მოამბეში და თქვა, რომ ის არავითარ შემთხვევაში არ განთავისუფლებს თარგამაძეს, რომ ესე იგი მას ურჩევნია თავად გადადგეს და აი თუ უნდა ჟვანიას მოვიდეს და თვითონ მართოს. მე მოვატანიე კასეტა, მოვისმინე, დავრწმუნდი, რომ მართლაც მთელი პათოსი მისი იყო, ესე ვთქვათ, რომ აი ამ აბობოქრებულ, გაგიჟებულ ლამის, აი მართლა ძალიან ბოლო მიჯნასთან მისულ ათასობით ადამიანს, ის კიდე უფრო, ესე ვთქვათ, აი ამ ცეცხს, აგიზგიზებულს ნავთს ასხავდა ზემოდან. ეს მისი ფრაზა, რომ აი მოვიდეს და ჟვანია მართოს მაშინ, ის რასაც მე მეუბნებოდნენ, მეუბნებოდნენ ძალიან გათვითცნობიერებული ადამიანები, მე დავწუნდი, რომ ლაპარაკი იყო სწორედ ამ სქემაზე.
ფიქრობ, აი მე ვხედავდი მან ახო ხოლავა თავისი სქემა, ძალიან ცუდი, ძალიან აი უზნეო სქემა, როგორ უნდა ემოქმედა და ეს ყველაფერი ესე ამოვაყირავე. ამოვაყირავე, იმიტომ რომ ის დარწმუნებული იყო, რომ მე ბოლომდე ესე ვთქვათ, ვიდგებოდი, იქნებოდა ეს ხალხი პარლამენტთან. იქ მე გადავდექი 1 ნოემბერს და 2 ნოემბერს უკვე დაკვეთილი იყო ავტობუსები, მიცოდი რომელი რაიონებიდან, რამდენი ადამიანი უნდა ჩამოეყვანათ რესპუბლიკის მოედანზე, ვიღაცები კანცელარიასთან, უნდა მომხდარიყო ვითომ აი ესე ხალხის ისა, შემთხვევითი არ არის აი მღამის ეთერი პირველ არხზე, იმიტომ რომ ეს იყო სქემა განხილული, დამტკიცებული და მე ვეღარ შეცვალეს. ეხლა წარმოიდგინე ხო, ზურაბ ჟვანია, რომელზეც აზანზარებდა ყველას, გადადგა ხო? ერთი სიტყვა მაინც ხო უნდა ეთქვათ იმ ადამიანებს, ვინც თავს იკლავდნენ მანამდე და არ იცოდნენ როგორ გამოეხატათ თავისი ლოიალობა ჩემს მიმართ. ისინი არასოდეს არ გააკეთებდნენ აი ამაზენ სიბინძურეს, რომ არ ყოფილიყო ძალიან მკაცრად დაკვეთილი და მოთხოვნილი. გუშინდელ დღეს პრეზიდენტ შევარნაძის ხელისუფლებამ საბოლოოდ გათელა ფეხქვეშ საქართველოს კონსტიტუცია, რათა განვაცხადო, რომ სასამართლოს გუშინდელი გადაწყვეტილება არის იმისი დასტური, რომ ამ ხელისუფლების პირობებში სამართალს არავინ არ შეიძლება ეძებდეს ჩვენს ქვეყანაში. დღეს იწვევს ეს ყველაფერი ირონიას. დღეს არის, რომ როცა იქ სასამართლო რეფორმაზეა საუბარი, ყველა იღიმება, რომ აი ეს სასამართლოა თქვენი რეფორმის შედეგი და მართალი არის. ამის შემდეგ, ბაზონ თავმჯდომარე, მე არანაირი ილუზია არ. მე უბრალოდ მოვედი აქ, რომ გამოვხატო ამ დარბაზში და საქართველოს უზენაესი სასამართლოს კედლებში ჩემი შეშფოთება იმის გამო, რასაც თქვენს ჩადით. იმის გამო, რასაც ჩადის საქართველოს სასამართლო ხელისუფლება, დიახ, რასაც თქვენს ჩადებთ, რასაც ჩადის საქართველოს სასამართლო ხელისუფლება. იმიტომ რომ მე ვიყავი ის ადამიანი, ვინც ჩემს მეგობრებთან ერთად წლების განმავლობაში ვიბრძოდი იმისთვის, რომ თქვენ ქონოდათ რეალური დამოუკიდებლობა, რომ თქვენ ქონოდათ ყველაზე მაღალი ანაზღაურება მაშინ, როდესაც ეს შეუძლებელი იყო ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ ჩემთვის და ჩემი მეგობრებისათვის მე თქვენ გაგიხილავდით, როდესაც ჩემი კენჭისყრით ამ მანდიებს გაცმევდით, ჩემო ბატონებო, რომ თქვენ უნდა ყოფილიყავით ამ ახალ საქართველოში მართლმსაჯულოების სიმბოლო. სასწაული ფსიქოლოგიის ხალხი არის, შენ თუ დაკვირვები ხარ და დარწმუნებული ვარ, დაკვირვები ხარ. აი რომლებსაც მოსწონთ, რომ აი თავისი სკოლის მასწავლებელი რომ მიდის სამათ მოკაკული და აი პურის ფულს ძლივს შოულობს და რაღაც აი უბრალოდ რა ადამიანურად ცხოვრობს, ის ჩაუქროლებს ყველაზე ბოლო მოდელის, ყველაზე ძვირადღირებული მანქანით, ან სომბრეროს დაიხურავს თავზე და იქ ყველაზე ძვირი ჯიშის ცხენზე გაიგელვებს, გამოიგევლებს თავისი რანჩოს ტერიტორიაზე. აი ეს წარმოუდგენელი არის, ადამიანი, რომელიც ღალატობს თავის მასწავლებელს, ბავშვობის ძმაკაც, მეზობელს, ნათესავს, გესმის, რომელიც დარჩა და ცხოვრობს ამ წუმპეში, ამ უბედურებაში, სიღატაკეში, უიმედობაში. შენ რანაირად უნდა აიშენო სასახლე, შემოიყრა გალავანი და გეგონოს, რომ შენ, შენი შვილი და შენი ოჯახი იქნებით ცალკე საქართველოში და ყველა ვისთანაც რაღაცა ურთიერთობა ქონდა, ის მას შეხედო როგორც მონას. Thank you.
მე ძალიან მიჭირს გოგა, პატივს ცემდე ადამიანს, რომელმაც, ასე ვთქვათ, შეიძლება სხვადასხვა მიზეზების გამო არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ქვეყანას დააკარგვინა ისტორიული შანსი, რომ აი გამხდარიყო დალაგებული ნორმალური ქვეყანა და საკუთარი ამბიციების გამო, საკუთარი შეიძლება უნებისყოფობის გამო, სისუსტეების გამო, არა აქვს მნიშვნელობა რის გამო. დააკარგვინა ეს შანსი, რომელიც კაცმა არ იცის ისტორიულად კიდევ როდის განმეორდება. ადამიანი შეიძლება იყოს ძალიან მაგარი პოლიტიკოსი, როგორც შევარნაძე. უბადლო აი პოლიტიკურ ინტრიგებში და თამაშებში. მაგრამ თუ ამ ინტრიგებს და თამაშს შენ აკეთებ აი მთავარის ხარჯზე, რასაც ეფუძნება ქვეყანა, სახელმწიფო, საზოგადოება, შენ ხარ ნოლი, როგორც სახელმწიფო მოღვაწე. და შენი სახელი ყოველთვის ძალიან ცუდად რჩება ისტორიაში. Turn.